ვაი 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 მე ზედმეტი არცა ნერვიულობა ვარგა, არც კიდევა სიხარული. აი წნევა იცის და თავის ტკივილი. არა, ნერვიულობასა კიდევ რაღაცას მოუხერხებ. ჩააგონებ შენ თავსა, რომ ყველაფერი კარგად იქნებაო, პრობლემები მოგვარდებაო და წნევაც დაგიწევს. მაგრამ ამ სიხარულსა რა უნდა მოუხერხო, ა? მე რაც გავიგე რომ ესა ჩემი ეთო ორსულად არის, წნევა ადის და ადის ზევითა. აი, გაიღვიძე შვილო, გაიღვიძე! რა იყო, ქალო, რა ხდება? ვაიმე რა ხდებაო, რასა? არ ხდება არაფერი, ჰა? როგორ არა ხდება, მაგრამ ეგეთი რა ხდება, რომ ჩემ გაღვიძებას აი ბედამ? რას მეუბნება? ბედაო? ხედავ როგორ მიბედავ შენ მაგეებსა, ჰა? აი ვინა ხარ ეგეთი რომ გაბედვა უნდა შენ გაღვიძებასა? მე ვინა ვარ? ხო! ვინა ვარ და ჩემი შიშით ცაში ფრინველს ვერ გაუფრენია და ძირს ჭიანჭველას ვერ გაულია. შენ ვინა ხარ აქა? აი ეხლავე ადექი, თორემ აი კოჭით აი გაგაცემ იქ თონემდე ადექ რო გეუბნები ბიჭო. კარგი ქალო, რა გინდა, რას მერჩი რა? მიმე რას მერჩიო, ჰა? ვაიმე მალე შვილთა შვილი მეყოლება. მერე შვილთა შვილი გაგიკვირდა? იქამდე კიდე 8 თვეა დარჩენილი და 5 წუთი მაინც დამაცადე ძილი რა. რამ შეგაყვარა შვილო ეგრე ძილი? აი ეგრე რო საქმე გიყვარდეს, ეხლა მე და შენა აი დიდ სასახლეში უნდა ვცხოვრობდეთ. ჩემ გარდა ხო ყველა გიყვართ საქმე. რატო არა იცხოვრობ დიდ სასახლეში, ჰა? აი შენი სიძე ჩემსავით ფუქსავატია და იმიტომა. ხო და მიდი და იმას ეჩხუბე, ეგე შიგნით აგდია, მე რა იმამდექი აქა? ჩემ სიძესა ცოლი მაინც გამაადგა. ქონებასა ინარჩუნებს. შენ კიდევა მამამა იმხელა ქონება დაგიტოვა, რომ აი სიძესთანაც ცხოვრობ. აბა უსმინეთ ეხლა ამაი რა. რა ვქნა, წავიდე, გადავიდე სახლში? ხო, წავიდეთ. მაგრამ სად უნდა წახვიდე? იქა მიათრებ ვიღაცა ბოზანდარასა და გაანიავებ მამაშენის ქონებასა. ესე იგი შენ ამბობ, რომ ერთად გადავიდეთ და ცოლების მოყვანა გაგდებობანა გავაგრძელოთ ისევ, არა? არ მოგბეზრდა მაინც დედაჩემო? იმე სანამ შესაფერის არ მოგგორი, არ მომბეზრდება. ტაში, ჩვენ თუ შენ შესაფერის ქალ ველოდეთ, დარხეული გვაქვს და ეგ არის რა. მოდი გაიცი მომცილდი თავიდანვე. რა ინახეთ ხალხო ამ დილაუთენია, რა გაყვირებთ ღეცო? მე ხო არ გამიღვიძოთ. კაცი ძლივს ხასიათზე მოვიდა და ეხლა მაგისი ამყრალება იქნება ღა? აი ამ სახლში ხო ადამიან შენ გემოზე ვერ დაგილაპარაკნია რა. ერთ დაინახე. ისე სასახლის იდეა მე მეწონა ხო იცი? ეხლა ავაშენებ უზარმაზარ სასახლე და ძილი მემრე ნახეთ თქვენა. შენ კიდე დაჯექი ფანჯარაში და ქალები რომ მოვლენ დაუჯვრიტე კოჭები. მაიმუნო შენა, მაიმუნო შენა. იაფსალოს. ერთი უყურე ბიჭო, სელაპი ჯიშისა ეს უბედური ესა როგორ უძლებს აი ამ ხილვა. ჯოკოლავ! ო! შენ რა ბიჭო, ძილშიაც უსტვე? უსტვე? მარაც აიშურებ. ო, რავი, ჩემი ძილის ფილმი არ მიყურებია რა. ბიჭო, აი ეს ყლები მაინც მაიხსენი, რას აგეხარ ბიჭო? რა იყო ისევ გამოგაგდო ნანულა? გამამაგდო ხო, კლოუნი ქმარი მე არ მჭირდებაო. რა ქამდე ვინ ეგონე ნოტარიუსი? რავი მაგიდე და ბიჭო, ცოტა აცივდა რა. ხო, სულ ცოტათი აცივდა. ბიჭო, აი ამ ნივაში რო არ გამოექცეულიყავ, წასულიყავ ცირკში. შენნაირებს სართლით ეძებენ იქ. წამო, წამო. წამო, ცხელ ჩაის დაგალეინებ, მოდი. რასაო ბიჭო? სხვა რომ ეს არის დასალევი ჩაის გარდა. თუ ჭკვიანად მაიქცევი, იქნება. კიყლი გოცაა. დაიცა, შავარ და მე ნივი გამოვიტან, გინდა? კაი ხო, რა იყო, მამშივდა ცოტა კაცო. და მე რო არ გემეღვიძებინე, რა უნდა გექნა? რავი, სიზმარში შევჭამდი რამეს. მაშინ დაიძინე. და მე შავალ. მოიცა კაცო, მე დავივან პირსა და მე ჩამოვალ, მაიცადე გამეცადე აქედანა. ეი, ეი. ბიჭო რა სავგავ. საიძე რა გესიამოვნება მიხო? რამე სიამოვნება და კაი ხაშლამი ნაჭერი დაგდებული ტაფაზე ხალხში ჩათუშული. ხაშლამა როდის დაგრჩენია მეორე დღისთვინა რომ შეგიბრაწოს კიდეცა. მე მეუბნები ქალო მაგასა, ჰა? შენი შვილი აი ამ სახლში ცხოვრობდეს და მე მეუბნები მაგასა. რამდენჯერ ღამე 5-ზე 6.5-ზე ამდგარა და აგე მიმჯდარა მაცივარში და რომ მოშივნია სჭამს ყველაფერსა. ეგა ცუდ სიზმრებს რო ნახულობს მაშინა. შა ლოცინე კაცო, შა ლოცინე იქნება დაუკდეს ეგე წუხელ მაცივრის გამოსაღები ეჭირა პირში იმასაც აიჭამდა. კარგით, ხო, კარგით, იყიყლიყო ხო შეჭამ. დედას არას და მაიტანე რამე. ყოჩაღ მიხო. აი ეხლა ხო იცი რომ ოჯახში ბალღი გაჩნდება. ო, ენა წალოს პაპა. ცუდი სიტყვები რო არ ისწავლოს, შენც უნდა მოერიდო. მით უმეტეს იქნება და გოგო იყოს. გოგო არა ისა. რა თმინდა გოგო? ბიჭი უნდა გაჩნდეს პატარა მიხო. გოგო არა ისა. ო და რო გაჩნდება ეგეთი გინება ვასწავლ რომ აი ბაკურას მოუ დედის გაგრასა რა. რა თავითობა რა ბაკურა ცუდი სახელია? ბაკურა, კუკურა, ბაკურა რა სახელია? მაგრამ აი ესე ეგ ვორჭოფობაში ვარ რა. მე რა გოგო ვინა ბიჭი რა თაორჭოფობ მიხო? ნუ იმიტომ რომ აი ეხლა მაგაი რომ ბიჭი შეეძინოს პირველად აი გოგი ტაყვიდა რა ამოვა. სულ წამამაძახეს ეგეთ ჩემ ეს მამო რომ შენა გოგო გააკეთიო ბიჭი ვერაო მე კიდე ნაო პირველივე ბიჭი ვკარიო. მინდა ეხლა არ მინდა. აი მადამ ვორჭოფ. ვითომ ეხლა გვიანია ბიჭზე ფიქრი მიხო? მაინდა რა უთხარი აი ვარსება აი გამანებოი თავი რა. აბა რა ვიცი რა გითხრა რა. არ შეიწვე ყიყლიყო ამამადინე ხელში შენცა რა. კარგი ხო იგე ვიღებ და მამაქ ეხლა. იღებ და მოგაქ ეგ იქნება მაასწრო სკოლამ მაგის შიშით სუნგზე დადის ეგ შობეძაღლი ყიყლიყო ვერ მიჭამია. ეგრე რა ბიჭო აა. ო რა ნაცნობი სუნია ყიყლიყოა. სუნზე დადის მეთქი ეგე ხო გითხარი ეს შობეძაღლი ეს არა? რა იყო რა ცუდ დროს ხო არ მოვედი. სულ წავალ მაგიდე და წვატირე ყიყლიყო კი არ მინდა მე. მაგრამ როგორ არ მინდა რა. ხო, კაცო, დაჭიქი ხო ყველა გვეყოფა, კაცო. სტუმარია, კაცო. სტუმარი არა ჩემი ბეყები, ჩემზე მეჯერ არის ჩემ სახლში ნამყოფი, რა რა სტუმარია ესა. სტუმარი. ჯერ მე გავხიჯა, იქნება მოგწამო შე შობერძაღლო. შოთის არის? გისმენ, აბა? რა შეგაწუხე ეხლა გიაო? პიცა უნდა მიშოვნო. პიცა? ო. საშოვნი რა ჭირს, გაწყდა? დამაცა კაცო, დამაცა, პიცა უნდა მიშოვნო, იმითი ფეტათი და რა ქვია იმას, ზეთის ხილითა, ო. ხო, ეტყვი, ეგენი უქენიო, სხვა არაფერიო და ეგრე გამოვა. დამაცა ბიჭო, ჩქარი ხარ. გეტყვი ეხლავე, ნეაპოლში უნდა იყოს გამამცხვარი. სადა? ნეაპოლში, ბიჭო, ნეაპოლში. ვერ არ წავა? პიცას მიაქვს იქაურობა. აქვეა თანა გოლბორთანი. არა ბიჭო, არა, დამაცა მთავარი გითხრა რა. ნეაპოლში უნდა იყოს პიცა გამამცხვარი. აი, დამიწერა ეთუნამა. ვია ჩეზარე სერსალე სამ ნომერში. არის ეგ პიცერია და ჰქვია დამიკელე, ხო, დამიკელე ჰქვია. ბიჭო, შენა მე კაიფები? არა ძმაო, რა გეკაიფები, ცოლმა დამაბარა. ესე იგი შენი ცოლი გეკაიფება, შენა კიდევა მე არა? გარქი რა გია, ორსულად არის და ხუშტურები აქვს. ორსულად არის? ო. ოჩახ შენა. ო. ჰა, რას იზამ? მიშველი? კარგი, ხო, თუ ორსულად არის კარგი. ო, მიდი აბა. რა კაი რამეა ესა კაცო. ალო. კვარა, როგორ ხარ ჯიმა? და გია ვარ. ხო, ახალი ნომერია, ძველი წაშალე. შენა გადახვედი უკვე პსჟ-ში? კარგი მიხო რა, კარგი რა. ბიჭო, ჯიბლიბო ამოგივა ეგ მაგ თვალზე, აი ემით ცოდვით, აჭამე რა იქნებაო. ერთი უყურე როგორ ბოინი წინ გაშვებული ძაღლივით იყურება, ჰა? აი და მიდი მარო, დაამატე მიდი საიჭამო თორე შავწუხდი ამის იყურებითა ერთი რა. მალე რა მარო. გოგო არ მოგაქვს. წავიდე მე დავიწმენო ცოტა თორე მთელი ღამე ბალღზე ვფიქრობდი, აღარ ჩამილია უძლო ვარ. მარო, მართალია? რა გატყვე თქვენი ეგეთებია? მე კიდე გეცეს შენა. ვფიქრობდიო, განა ვაკეთებდიო. მე რა ბუეტი ხარ შენ შობელძაღლო შენა. იმაზე ვნერვიულობ ბიჭო, ეს ჩემი შვილიშვილი პაპა ენაცვალოს მაგასა. გოგო გამოვა თუ ბიჭი მეთქი, ბიჭი თუ გოგო. აჰა. და აღარ მეძინა. როგორც ჩავთვლი მე გამთენი ისა, შენი და დედა შენი ზღრიანობა და წიოკმა გამომაღვიძა აქა. წადი ძმაო, მიდი მაშინ დაიძინე, აბა რა ვქნა, თუ ძინარე ყოფილხარ და. მიდი ჰა, გადაიღე ჭამე. ვაგიდე და ვაგი. ე გევრე რა და ეხა დაპავს რა. ეს ვიღაა კაცო? ალო. ხო გისმენ. კიდე გადაიღე. განჯაში კი არა, იმი იქით წავალ, მთავარია გადაიხადონ. ხო, კარაქი? იყოი ძმაო. იყოი თუ გინდა პავლო და მურაბაც დააყოლეთ ზედა. კი ბატონო, გამოვდივარ, კარგი. კოლაო. ხო. მორჩი ჭამაი განჯაში მივდივართ. განჯაში კი არა ძმაო. რა ეხლა რო დარეკო, ნამდვილად მაინც დაცესო. მე მაინც თავს არ დავადებებ რა. წამო და გზა ჭამე ბიჭო, წამო, იქნება როგორმე დაგიხიონ შარვალი სოფლის ძაღლებმა და ახალი იყიდო რა. რამდენი წელია რაც ეგ გაცვია? ექვსი რა იყო რა. არაფერი, ადი წამო, ადი რა. მოიცა მაშინ რა მე წამოვიღებ კიდე რა. ადი მოდი. ნუ. მე რა ამბავი მაქვს, პაპი შეიძლება გაგიჟდე მანდა და გააგიჟო ყველანი. მაგიზე დავატირე მაგისი ბიჭო, აი ეს აი ტაო მაყარის რა სიხარულისგან. ნუ შვილი გვეყოლება პაპი. აი დედა მოვა ჩვენი ჟისა ჩვენი გერისა პატრამი ხო ბიჭო რასაო შენა იგრევა რომ მაგიდე დავატირე. თანა კაცო აი ახლა რო დეგემსგავსება ჩვენა და ჩვენნაირი რო იქნება რას ამბობ შენ რა დედა მოვა ეგეთი ამაყი დავდივარ ეს მსოფლიო ღობეებში მაგიდე დავატირე გადარეულია მთელი სოფელი. რასო კაცო ეხლა თითი ლოკაშვილზე როგორ დავაწერინებ ბალხს, აბა ეხლა რაც გინდა იყოს იმათია კაცო. არა განა თუ ვერ იზამს. იზამს. მე თუ ვთხოვე როგორ იზამს, ეგრე უჭირავს იჭემის ისა. როგორც მოჩოლა ეგრე არ მეინებს. მაგრამ ეხლა რა გინდა შენც ეხლა მაინც არა კაცო, ნახევარი ჩვენია მე ხო გეუნები. არა რა უნდა წამოვწვე მაგიდე დავატირე ერთ ადგილა ვერ ვჩერდები. აი დედა მომგო პატრამი ხო აი ეგ რო დავისვამ ხოლმე ჰა? აი დედა მღტი რა. შენ რო დამისვამდი ხოლმე ატამანკაზე გახსოვს რო წამოწვებოდი? რომ მიყვებოდი ზღაპრებს აი იმაზე კუანა დედაბერზეო ჯორზაორას ისტორიებიო. რა მაგარი იყო უნდა გავიხსენო ეგ აი და რომ დავისვამ ჩემი ხოსა უნდა მოვყვე ხოლმე ეგ ზღაპრები. შეგენაცვალ ეთო ყოჩახ მამი ყოჩახ. მოკლედ ველოდებით რა. აი! აი ახლა კარს ავიღებ და მერე აი მორჩა. რა დაიღებ, მე შთორთი, აბა რა უნდა? ფანჯისი აბა დახედე ერთი, თვალები დაგიბრმავდა. რებს ამბობ, კარგად დაიხედე, აბა რანაირად არის ფანჯისი. უი მე ეტყობა რომ შენ გადაატრიალე ეხლა ეს. შარზე ხარ თუ რა არის? აი რამდენჯერა ვთქვი რომ ამას აღარ ვეთამაშები მეთქი და აი მაინც შენ. არ ვეთამაშები და არც მე არ მინდა. მამა შორე ეხლა. მოგაშორებ ეხლა და ეჭამატვი. უებო, სახლში ხართ? მოდი, ციალ, მოდი. რა ქარმა გადმოგაგდო? უმიზეზოთა აქ არ მოხვიდოდი შენა. რა ვიცი, აბა რა ვიცი. კავას ხო დაილევ, ციალ? ჰა, ხო, კარგად არის ბაკურა, კარგად. ამასა ეტყობა, ყურში აკლია. ვის აკლია ყურში? მე, ციო, მე. და კავას ხო დაილევ? ხო, დავლიოთ, მარო, დავლიოთ. აბა ერთი ეს მითხარი. ოჯახში როგორა ხართ? რძალს ხო არ აბრაზებთ? მე არა, მე და ბაკურას სულაც არ გვაბრაზებს. პირიქით გკითხე გოგო. რძალს ხო არ ბრაზებთ მეთქი? უი, მე რას ამბობ გოგო? მაგისი ფეხმძიმობის ამბავი რო გავიგეთ, სულ ფეხქვეშა ვართ დაფენილები. აბა ეთო გენაცვალე რა გნებავს? აბა ეთო ესა, აბა ეთო ისა აი სულ ამ დღეში ვარ. გენაცვალოს ბებო. დაუყენებია ოჯახში პალაჟენია. ო, აბა ორსულად არის, ხო იცი ეხლა მიზეზობს ეგა და რო რამე არც კი უნდა გეწყინოს. ხო, რა ვიცი, აბა რა ვიცი. მეც ხო ვიყავი ორსულათა ბაკურასგანა. 9 თვის ფეხმძიმე ვიყავი, რომ გაზიკის კალგურატორი დამაშლევინა. აბა, რამეს ხო არ ვეტყოდი. ხო. ეხლა კიდენე სხვა დრო არის, სხვა. იმე, ჩემა გოგიამა ვენაცვალე იმასა. მე თებერვალშია. მოვთხოვე მარწყვი მამიტანე მეთქი. მაიტანა. მაისის ბოლოს ორი თვისა მყვანდა თედო. ვინმე გოგია კარგი კაცი იყო, აი ძალიან კარგი კაცი იყო რა. რისი თქმა გინდა ეხლა მაგითა? მე არაფრისა, კაცო. მარო. შაქარი ორი ჩამიყარე. ოი. ესა ძალიან ურევს რაღაცა, ჰა? ხო, მოვდივარ მეთქი, ბიჭო, ხო გითხარი, მოვდივარ, კაცო. ეგე ახლოში ვარ უკვე რა. რა ვქნა ძმაო, პაკრეშკა გასკდა და რა გავაკეთო, გამოვცვლი და მოვალ, კაცო, არა ვარ შო. არა, 3 საათი არ მეყოფა. 5 მაინც მინდა. რა უნდა ექნა და გადაუსვი პურზე და ჭამე, მე რა გიყო, კაცო? ვიცი ხო, კარაქი როა, მაგრამ ამ სიცივეში რა მოუვა, არაფერიც არ მოუვა. არ გინდა და შენი კარგიც რა. მე რას მიყურებ რა? აი ვინც ჩემი დანგრატი წაიღო, არა? იმას ჰა, ბიჭო, მწარეზე არ გინდა კაცო, მაქსიმუმ კეთილები. რათა? რავი მაინც. ვაიმე, შენ წაიღე არა ჩემი დანგრატი, შენ შობელ წაღლო შენ არა? ბიჭო, კი არ მიმიფარია კაცო, ჩემი სახლი კუთხე ჩამაიქცა ბოსნი მხრიდან რა და მეთქი შავუყუდებ მეთქი ცოტა ხნით. აი რა მოვიყვან ნოშრეს ბიჭა, ჩავასხმეინებ სოკოლსა და ორ დღეში, სამ დღეში, ოთხ დღეში რავი მოგიტან რა. ბიჭო, აი ეგეთი უჯიშო რა ხარ, ერთი გამაგებინე რა. ამ ხელა გზაზე რომ მიშვებდიუდანგრატო, თან შენ თვითონაც მამდევდი. ტვინი ხო უნდა დააყოლო ცოტა. ო ტვინი და ის მამთხოვე კიდე რა. არ ვიცი ძმაო, მე არ მაინტერესებს რა. წადი და საიდანაც გინდა მაიტანე დანგრატი ეხლა. მე სად წავიდე და საიდან მოვიტანო რა ვიცი მე. საიდან და შენ სახლ გამააცალე. მერე რო ჩამოინგრეს. აი ჩემ ფეხებ თუ ჩამაინგრევა კიდე, არ მაინტერესებს. გაიცი ეხლავე რა მაიტანე დანგრატი მეთქი. აგე გამაივლის ვიღაცა და გაიყევი. ბიჭო, კი არ მეზარება, მაგრამ რო არ გამაიაროს. წადი მეთქი რო გელაპარაკე. კაი ხო, კაი რა. აი შენ ან კარგი აი კი არ უნდა მეთქვა ესა, მაგრამა თქვენმა ეთომა. ჩვენმა? ჩვენი არის მარტო? არა, ჩვენმა ეთომა მეთქი, კაცო, ეგრე უნდა მეთქვა. თქვენმაცა და ჩვენმაცა. მოკლეთა, ჩვენმა გოგიტამა. ჩვენი არა ისა. რაო? მე ჩვენმა გოგიტამაო, კაცო, არაფერი. სამჯერ გააგზავნა ეთომა საჭმელების მოსატანათა. მერე აი ჩემა ეგზოტიკური მინდაო, გინდა თუ არა ქოქოსის რძე მომიტანეო. აბა ეგ საიდან ეგონა გო? ქოქოსის ამათ რა იციან გოგო, ძროხის ჯიში გონიათ. ო რას ამბობ? თითილოკანთა ხო სულ ქოქოსები გედგათ ვენახში. მე თითილოკაშვილების დამცველად არ გამოვდგები ციალ გენაცვალე, მაგრამა ყარაბუღაშვილების ოჯახში სუფრა ისე არ გაიშლებოდა, რომ სერვანდის თავზე ბანანები და ქოქოსები და მანგოები არ დაეწყო ჩემს დედამთილსა. მოკლეთა, თქვენი ეთო. ჩემს გოგიტასა ძალიანას ჩაგრავს. მე ორსულად არის ეხლა და. უი, მე სხვა დროსაც იყო ეგრე. გასაგებია. ეთო! გადმოდი ეხლავე სახლში. სახლში ვარ. მანდ არა, შენ სახლში გადმოდი. აი სადაც გაიზარდე რა ტრუსიკიანი რო დარბოდი, იქ სადაც ადამიანობა ისწავლე, ზრდილობა ისწავლე, აი გადმოდი. მანდ არავის არ სჭირდები შვილო, ეხლავე წამოდი აქა. რეებს ამბობ ქალო? ციალა მანდა არა? ხო, არის და წამოდი ეხლავე რო გელაპარაკები შენა. რა არის ეხლა ესა ეთერ? კარგი, არ იჩხუბოთ ჩემი ჭირიმი, არ იჩხუბოთ რა. არა, მე წავედი. რა ხდება აქ, აი, ძახან რო დააჯე გენაცვალე, როგორ ისხანეთ იყურები? აი ესაც ყინებ და რა? აი მან გააბრაზა შენი შვილი, აი. არ გამაფრეინოთ ეხლა აქ აიცოდე. ეხლა შენი გაფრენები გაუკვირდება ვინმესა. მით დაურეკე ბაკურასა მოიდეს აქა. რანაირად დაურეკო, ტელეფონი აღარ აქვს. რა უკო? ქვერში ჩაუვარდა. თქვენ იშვილებო თქვენა, ღვინოს თქვენ არ აყენებთ და ეტყობა წელს კამპოტი ჩაასხეს ქვერში. წავედი მოკლედ ეხლა მე რა, წავედი. დადი ა, მაქეთ არ არის, იქით არის კარები. აი დედა მე კიდე გეცე სახლში, გოიმოს შენა. ბიჭო, მამაქცია კაცო ყურადღება, მოკვდი კაცი. შენაო, იმ დღესა დანგრატი რო გაგაყიდინე, ნაღდი სავეს ნული. რომელი? ფეხზე დასაკაჩავებელი? არა, ხელის საშალიჩო რო იყო. ხო, მერე? მერე არ შეგვიძლია პატრონო რო უთხრა დაგვიბრუნოს და ფული რო გვიან მივცეთ მერე. რათ უნდა გამოვიდეს რო? ბიჭო, პატრონ დაჭირდა და დაიცა, შენი არ იყო? ჩემი იყო ხო. არა, არ ყოფილა. ვისი იყო? ბიჭო, თედოსა პაკრიშკა დაუშვა და კაკაბეთის სასახვევთან დგას და დაჭირდა ცოტა ხნით. ანუ თედოსი იყო? საიდან გამოიცანი რა? ეგ არის შენი მეზობელი და მოსაყარად შენ შორს არ წახვიდოდი. ბიჭო, ამ ერთხელ მიშველე ძმურათა და მერე თუ გინდა მოხ პრინციპში კარგი. სად ადგას მანქანა მითხარი, მივა ჩემი კაცი და შეცვლის პაკრიშკას. ბიჭო, კაკაბეთის სასახვევთან ადგას, შენ გენაცვალე შენა, ჰა. მიდი დაურეკე რა. იგი მამას გოგო მოიდა, შეგენაცვალე შენა. მოდი დაჯედე ეგდი აქა. რა იყო ქალო, რა დღეში ჩააგდე ის ჩემი დედამთილი? რა გინდა, რას გადაეკიდე მაგ ქალს, უ? რა, ძალიან გაბრაზებული იყო, შვილო. მარა იყო. რა გინდათ კაცო, ეგ ქალი დამფოფინებს, რა მინდა რა მესიამოვნება. რა დღეში ვაგდებ მაგის ბიჭს და ეხლა აღარც გაიბუტოს. ემჟაუნება. ბახა ბახა შობენ სახლი. უყურე, გამოუშვა ცეცხლები. შენ რაღა მოგივიდა გამაგებინი ერთი, ჰა? ეს ჩემი ძახანი და შენი მამამთილი რომ დაუღია პირი ნივი ბარდაშოკივითა ვერ მიდგება მოდგება, ჰა? ამა იყოს ხმა. მაგარო ხმა ამა იყოს, მერე ვიღა გაგაკავებს ჯო შენ. ეგეც მართალია. რას უკეთებ ეგეცა იმ გოგიტასა ერთი გავაგებინე რომ ვალაპარაკებ მთელი სოფელი, ჰა? დედა, უნდა უთხრა კაცო, ცოდო არის ეგ ბიჭი. არაფერსაც არ უკეთებ კაცო. ორსულათა ვარ მიზეზობ. ხო და მაგაი არ გეუბნები შვილო რომ ცოდოა კაცო ეხლა ეგ ბიჭი. ნუ და მე რო 9 თვე გაბერილმა უნდა ვიარო, მერე უნდა ვიმშობიარო და მე არა ვარ ცოდო? მაიტა კაცო ეხლა ჩემიდან დაწნებით აი ქალურ თემებზე ნუ ლაპარაკობთ კაცო. რა ჭამის გული. რა ეუნები ისა თქვი კაცო რომ მართლა და მართლა უკვე ყველა მაგაზე ლაპარაკობს რომ იტანჯავს იმ ბიჭსაო კაცო. რასადა? ხო აბა. გოგიტას ისეთი დავალება მივეცი. უკვდავების წყაროს უფრო იშოვის ვიდრე მაგას. მე ერთი დაინახე. ეთერა ეს კარგა სუფთა ეთერა რა. ხო და შენც გინდა რომ ვერ შეგესრულოს რომ მემრე წამააძა ხო არა? არა. არა. ნეაპოლში ნაყიდი პიცა ფეტათი და ზეთის ხილით ერთი საიდან უნდა მომიტანოს? ხო ვიცი რომ ვერ მომიტანს. აბა დაუბდა რო ხარ. გავათელავში შაუკეტას და გეტყვის რომ ნეაპოლიო თუ რაღაც საიდანღაც არისო და ეგ არის რა. ვერაფერსაც ვერ მეტყვის, ორი წელი მაგ პიცასა ვჭამდი იტალიაში რო ვიყავი. რო? მოჩახშინო, წნილი არ ეგინა შვილო. მინდა აგე ხო, მემჟაუნება. ბებო შენი ჩადებულია, ცოტა მოფაფლავებულია, მაგრამ კაია. ო. ეგე სიძე ბატონიც მოვიდა. ეგე ვერ მაიტანა. იგი ეთუნა. აი პირდაპირ ნეაპოლიდან არის. ეს შეჯადაცარ. მიდი, თელავში გამოაცხობინე. ჯიშას ჭამე კაცო და მერე ვთქვიო. ო, მიდი აბა. რა სიძე ვყავ ბიჭო. ო, რა როგორი ფიმფამფო რაღაცა ყოფილა ე პრიცა ო. პრეგოა. რა არის ბიჭო? პრეგო. ო. აბა მიდი. ე რა გაიყოფილა ე ფეხმძიმო რა? ენაცვლის. აბა რა. რა? იმპოსიბილეა. რა არის ო? რა? ნაღდათ იმპოსიბილია. იმპოსიბილი ყოფილა. ანუ იტალიური არის? მეგარი. შეგენაცვალე შენ, ეხლა რაღა უნდა უთხრა, აგე ხო? გაგიკეთა ყველაფერი გენაცვალე შენა. აი, ჯიგარო. ხო მაგარი ვარ, ჰა? ო. მაგარი ხარ ხო? მაგრამ ცივია. ეთე რა ეს დედამოტყლული გეუნები შენა.